მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევა და ეთერშია სამპროტის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ნარჩენების მართვის სისტემაში სახელმწიფოს როლზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე გურამ მელიქიძე და გარემოს დაცვის ზედაფხადობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს იურისტი თამარ ლომიძე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ევროპულ პოლიტიკასთან შესაბამისობის მიზნით ჩვენ 8 თვის წინ ნარჩენების მართვის სტრატეგია მივიღეთ, რაც იმას გულისხმობს, რომ ყველა დასახლებულ პუნქტში უნდა იდგას ურნები, რეგულარულად ემსახურებოდეს მას ნაგომზიდი, მოსახლეობას კი დანაგვიანების შემთხვევაში დააჯარიმებენ. ვიდრე ამ ახალ მექანიზმებზე ვისაუბრებთ და მათი დანერგვის გზებზე, მოდით ვნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი, თუ რა მდგომარეობაა ზოგადად მუნიციპალიტეტში ნარჩენების მართვის თვალსაზრისით და რა არის მთავარი სირთულე. ახალციხის ნაგავსაყრელზე დღეში 100 კუბური მეტრი ნარჩენი გროვდება. ის სამ მუნიციპალიტეტს ემსახურება და ყოველდილი დაახლოებით 11 ნაგავმზიც იღებს. ევროსტანდარტებთან მიახლოებით არის ეს პოლიგონი, შემოდის, იმარხება, იკერნება და იმარხება, კონსერვდება. სირთულე პირველ რიგში წარმოადგენს იმას, რომ როცა სტიქიურად ქარი უბერავს, ცელოფანი ნიავდება რა. ამას ვერაფერი ვერ აღუდგება წინა, აბსოლუტურად. როგორც ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში გვიხსნიან, ჰაერსა და ნიადაგში ის მიკრობები, რომლებიც ნარჩენების გამო ხდება, არაერთ ატიპიურ და ინფექციურ დაავადებას იწვევს. შეიძლება გავრცელდეს, თქვათ, ბრუცელოზი, შეიძლება გავრცელდეს ტუბერკულოზი, რომელიც მტვერში არის, ციმბირის წყლული, ტულარემია, ბოტულიზმი და სხვა ჭრილები, რომელიც თქვათ, სიცოცხლის მეტი ხანგრძლივობით ხასიათდებიან. გარემო რომ სიცოცხლისთვის საშიში არ უნდა იყოს და რომ ეს ევროპასთან ინტეგრაციის პროცესში ქვეყანას მნიშვნელოვნად შეუშლის ხელს, ამაზე არასამთავრობო სექტორში საუბრობენ. ამბობენ, რომ ამ მიმართულებით წინ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა, თუმცა მნიშვნელოვან პრობლემად კვლავ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება ბარჩება. ეხლა ჯარიმების გამკაცრება აქ პანაცია არ არის. პანაცია რომ იყოს, მეც მივესალმებოდი, მაგრამ საზოგადოების გაზრდას ჯარიმები არ უწყობს ხელს, აი ძალიან ბევრია გაღიზიანებული, სპეციალურად აკეთებს ამას. ნარჩენების მართვისას მოსახლეობის მხრიდან ხელშეწყობა რომ მნიშვნელოვანია, ამაზე გარემოს დაცვის ზედამხედველობის სამართლოში საუბრობენ. რაც შეეხება სახელმწიფოს როლს, ყურადღებას უახლოეს გეგმაზე ამახვილებენ. ჩვენმა დეპარტამენტმა მუნიციპალიტეტებს განუსაზღვრათ ორთვიანი ვადა მიმდინარე წლის იანვრის თვეში განუსაზღვრა ორთვიანი ვადა იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული ნარჩენები დასუფთავება მოახდინოს მუნიციპალიტეტმა. აქ იყოფა ორ ეტაპად, კერძო საკუთრებაში და მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე განთავსებული ნარჩენები. გარდა მუნიციპალიტეტების მიერ აღებული ვალდებულებებისა, სახელმწიფო ნარჩენების მართვის სისტემის მოწესრიგების მიზნით 2019 წლის იანვრიდან სეპარირებული ურნების დადგმას გეგმავს. სავარაუდოდ, ამ დროიდან ახალციხეში ნაგავსაყრელიც გაუქმდება. ნაგავი რეგიონიდან ნარჩენების გადამამუშავებელ ქარხანაში გავა. ევროპული სტანდარტით ესეც ერთ-ერთი მოთხოვნაა. ახლა როგორც მოვისმინეთ სიუჟეტში, ბატონო გურამ, მუნიციპალიტეტებს აქვთ განსაზღვრული ორთვიანი ვადა იმისთვის, რომ მათ მუნიციპალიტეტის ტერიტორია დაასუფთავონ. რა მდგომარეობა აქვს დღეს მუნიციპალიტეტებს და სად არის ყველაზე მძიმე ვითარება ამ თვალსაზრისით? მოგესალმები, პატრიციულო სმენელებო, აყურებლებო ყველას. და ცოტა მოკლე ექსკურსს გავაკეთებ მე ამ კუთხით. იცი თქვენ, რომ ჩვენ ვართ გაყოფილი მუნიციპალიტეტი, როდესაც 2014 წელს შეიქმნა ძალკე გამგეობა ახალციხის მუნიციპალიტეტი, თვითმართველი თემი და თვითმართველი ქალაქი. 2014 წელს, როდესაც გაყოფა მოხდა, ერთადერთი დასუფთავება ხდებოდა მხოლოდ ქალაქ ვალეში, იყო განთავსებული ნაწილობრივ ეს ურნები ნაგვისა და ასევე მისი დასუფთავება ხდებოდა. დანარჩენი არც ერთ 45 სოფელში საერთოდ ფიზიკურად არც ეხებოდნენ, არც ხდებოდა მისი დასუფთავება. ამიტომ ისეთი რთული მდგომარეობის წინაშე დავდექით, ვიცოდით რომ ნარჩენების მართვის კოდექსი მომზადებული იყო და 2015 წლის 15 იანვრიდან უკვე ის ძალას შედიოდა და კი ჰქონდა ჩვენ მერე იქიდან რაღაც გარკვეული პერიოდი დრო მოცემული, რომ უზრუნველყო მინიმალურად მაინც ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გამოთავსებინა ნაგვის ურნები და სწორედ 2015 წელს დავიწყეთ, შევიძინეთ ნაგვის სპეციალიზირებული მანქანა
ორასამდე ბუნკერი, რომელიც განვათავსეთ ნაწილობრივ, განსაკუთრებით ცენტრალურ მაგისტრალებზე და მათ მიმდებარე გადასახვევებთან, სადაც ვიზით რომ მოსახლეობას. ეს იყო პირველი ეტაპი, ვალემდე და ასევე გარკვეული სოფლები, რომელიც ასევე ცენტრალურ მაგისტრალზე იყვნენ განთავსებულები პირველ ეტაპზე, მათი უზრუნველყოფა და ყველაზე მეტი სწორედაც ნაღვი აი აქ ხდებოდა. შემდეგ კიდე დავამატეთ ჩვენ ეს შევიძინეთ ნაგვის უბნები კიდევ ორი მანქანა უგონ ეს თვითმცლელი მანქანები არასპეციალიზირებული მოხმარეთ, რომელსაც გარკვეულ წილად ხელი შეგვიწყო აი ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე დასუფთავების კუთხე დაგუმაღლებინა ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ დღეს რთული უბანი რასაც ქვია გარკვეულ ეტაპზე პრობლემა მაგრამ ახლა საერთოდ მთლიანად რომ უზრუნველყოთ ჩვენ ყველა სოფელი ყველა ადმინისტრაციული დასახლება ხო 300 ურნა კიდე გვჭირდება ამაზე ვისაუბრებთ უბრალოდ ამ დროისთვის ეს რო გითხრათ რადგან ამ ორთვიან ვადაზე ვისაუბრებთ ბატონო ხრამ და ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებთ სადა რომელიც თქვათ ჯერ ბოლომდე ათვისებული არა გვაქვს ჩვენ ნაგვისურნებით და ეხა ეს მანქანები ხა ნაგვისურნა რო იქნება ეს ზოგი ვერ იცლის ისე ვიქრობ და ცელოფანებში განათავსოს და შეინახოს და ისე მიჩოულებას ისე უყრის და დამატებითი მუშაობა უხდება შემდეგ იმ ნაგავსაყრელ და ნაკრებისა და როდესაც უკვე ურნები იქნება მე უკვე მიეჩვევიან და მივაჩვევთ უკვე ჩვენ მოსახლეობას რომ მთლიანად იქნას ათვისებული თამარ თუ შეიძლება რომ გითხრათ ვინ განახორციელებს ამ ორი თვის შემდეგ მონიტორინგს იმიტომ რომ თქვენი სამართლოს ძირითადი ფუნქცია და მოვალეობა სწორედ ეს არის და რა მოხდება ორი თვის შემდეგ ვინ განახორციელებს მონიტორინგს. ანდიახ მოგესალმებით, მივესალმებით მენეს მაყურებელს. მოგახსენებთ ამ ორთვიან დასუფთავების ვადასთან დაკავშირებით ბატონო ცხად მოგვახსენა და ამაზე საუბარს აღარ გავაგრძელა. პირდაპირ მოგახსენეთ შემდგომ რა მოხდება ამ თაკითხთან დაკავშირებით. მონიტორინგი კონკრეტოდ უფრო როდის იწურება ეს ორთვიანი ვადა? ეს 1 იანვრიდან განისაზღვრა, ანუ ზუსტად რო ანუ როდის სრულდება ეს ვადა? ეს ვადის ამოწურვა, წერილის მიღებიდან ვადის ამოწურვა, ეს ის არის წერილი მაშინ. ეს მეუღეთ ჩვენ 10 იანვარს. 10 იანვრით თარიღდება ეს წელი, თუმცა ვადა აითვლება იქიდან, როდესაც ჩაბარდათ მხარეებს ეს წელი. აქედან გამომდინარე შეიძლება ზოგიერთ მუნიციპალიტეტში სხვა დროიდან რამოდენიმე დღით ადრე აითვალოთ. ამისა ეს ჯარიმები სანქცია მუშაობდა და იყო. ხო, კი, ამაზე კი, ახლა ამაზეც ვისაუბრებთ. რა შეეხება როგორც თქვენს მიერ დასმუკითხვას მონიტორინგს განახორციელებს გარემოს დაცვის და მხედველობის დეპარტამენტი თავისი ტერიტორიული ორგანოებით და ასევე შავი ზღვის დაცვის კონვენციურ სამსახურის მიერ. აქ საქმე ეხება მხოლოდ ახალციხის მუნიციპალიტეტს, საქმე ეხება მთლიანი საქართველოს მასშტაბით არსებულ მუნიციპალიტეტებს და შესაბამისად ეს კონტროლის მექანიზმი ხდება ზოგადად ჩვენი დეპარტამენტი კონტროლს ახორციელებს ორი მეთოდით, პატრულირებისა და შემოწმების მეთოდით, ორი განყოფილი ება ერთი ახორციელებს როგორც მოგახსენეთ პატრულირებს მეორე შემოწმებებს. შემოწმებები შეიძლება ჩატარდეს როგორც გეგმიური, ასევე არაგეგმიური.
გზით შესაბამისად თუ კი მუნიციპალიტეტებში აღმოჩნდება შესაბამისი დარღვევები უკვე მათ კატარდება შესაბამისი ნაჩერების მართვის კოდექსით გათვალისწინებული მონაცემები. სანქციების ამბავს დავუბრუნდებით, მაგრამ როგორც ვთვისით აი ამავე მოდით დავარქვათ ამას წერილი, ამავე წერილის მიხედვით თქვენ ვალდებული ხართ რომ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული ნარჩენები გამოიტანოთ, მაგრამ თუ ეს არის კერძო კომპანიებთან კავშირში, მაშინ თქვენ უნდა დაავალოთ კერძო კომპანიებს. ყავს ისეთი კერძო კომპანიები, რომლებიც აბინძურებენ მათ მიმდებარე ტერიტორიას თემში. Мы ახსენებ, რომ კიდევ მინდა რომ 2000 შემიძლია მე აღმავალის გაჩვენოთ 15-16 წლებში, როგორი იურიდიულ პირებთან, როგორი ურთიერთობა ჩამოაყალიბა მუნიციპალიტეტმა 2015 დასაწყისში, საერთოდაც შემოსავალი თუ იურიდიულ პირებიდან, რომელსაც ჩვენ ხელშეკრულებები გაუფორმეთ, მათ ჩვენ ვაჩვენეთ ეს კოდექსი, აუხსენეთ ნაჩვენების მართვის კოდექსი, რაც იყო მითითებული იქ, რომ იმ შემთხვევაში თუ მან ესენი არ გაფორმებდნენ ამ ხელშეკრულებას და ჩვენ არ გავათავსებდით მათ ტერიტორიაზე ნაგვის ურნებს, რას ჯარიმები და რა სანქციები შეიძლება მათ მიიღო. აქედან გამომდინარე, დღესაც თითქმის 125 იურიდიულ პირთან გვაქვს ჩვენ უკვე გაფორმებული და სადაც ყოველთვის უკვე ყოველდღიურ რეჟიმში ამ კომპანიებთან ჩვენ ნაგვის ურნების ტერიტორიაზე განთავსებული და ისინი ვალდებულებას იღებენ სწორედაც შეასრულებენ ამ ვალდებულებას. შეიძლება ითქვას, რომ ისინი ასრულებენ, ზოგი დამატებითაც კითხავს ნაგვის ურნების განთავსებას. ზოგს უჭირს საერთოდ ადამიანის როდესაც გადახდასთან მიდგება საქმე, ყველა თვლი ის, რომ ეს არის რაც ზედმეტი და არასწორი, რომ სწორედაც უნდა გადაიხადონ, როდესაც ისინი გარკულ აგავე აქვთ მათ თავიანთ ტერიტორიებს, სანქციებს არა, ჩვენ მოვიმნევით მათ, რომ მოსაკრებელთან მიმართებაში არა, მარტო მოსაკრებელი არა, აქ სწორედ იურიდიულ პირების ჩართვა იყო, რომ ესენი ჩართული იყვნენ აი ამ დასუსტებების სანქციაში, განთავსებინათ თავიანთ ტერიტორიებს, რომ მაღაზიების წინ, სწორედ საწარმოების წინ არის მოსახლეობის დიდი რაოდენობა, ხო, შეკრებილი და სწორედაც იქ რჩება ის ნარჩენები, რომელიც მე მიიფანტება ტერიტორიაზე და აი მათ მიერ უნდა იყოს ორგანიზებული ესა, რომ მისი ტერიტორია იყოს უბრალოდ. დღეს რამოდენიმე სხვადასხვა ორგანო, რომელსაც შეუძლიათ ჯარიმები და სანქციები გაუქმდეთ ჩვენგან გარეშე, ჩვენს გარეშე. დიახ, ბუნებრივია ეს თქვენს კომპეტენციაში აღშეთის. რა შეცო, ანუ როგორც ვთქვით, ფიზიკური პირის ჯარიმა 500 ლარით განისაზღვრება, იურიდიული პირის 1500 ლარით, ეს ამოქმედა უკვე 2015 წლიდან. რეალურად რა შეცვალა ამ სანქციების ამოქმედებამ თქვენს რეალობაში, თემს ხურისმო ბატონო გურა? შემიძლია კონკრეტული მაგალითი თუ თქვენ მოს ვალის გამშვე პუნქტზე, სადაც ყოველ გამშვე პუნქტზე ხართ ნამყოფი, იცით რა საშინელი ანტისანიტარი ეტრიალები და იქ სადაც შესასვლელთან. დავდგით ჩვენ იქ, დავაჯარიმეთ ეს უცხოელი მოქალაქეები, მძღოლები, რომლებიც ანაგვიანებდნენ, აყრიდნენ სპეციალურ ზედამხედველობის სამსახურმა, ავიტანეთ ჩვენ ურნები, დავდგით იქ რამოდენიმეჯერ და გარკვეულწილად ეს იყო, იქ იყო რაღაც შეიძლება ითქვას ძალიან მოუწესრიგებელი, ეს იყო ყველაზე რთული უბანი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. გარკვეულწილად კი მე ისინი გადასცემდნენ ამას, მაგრამ საკმაოდ 10-12 ახსოვს ზუსტად მძღოლი იქნა და ჯარიმები, რომლებიც ეს თავიანთი საქარებინის საშუალებით ყედდნენ ამ ნაგავს, იქვე იყვნენ გაჩერებულები და გარკვეულწილად იქ მოწესრიგდა, შედარებით კიდევ შეიყრიან ესენი, მაგრამ უკვე დასუფთავებს და ეს კუთხე ორივე კუთხე ერთად მუშაობს და გარკვეული მოწესრიგება გვაქვს აი ამ ზოგადად რა შეგიძლიათ თქვა, რამდენად ხშირად გიხდებათ როგორც ფიზიკური ასევე იურიდიული პირების დაჯარიმება? თამარა, კი, მოგახსენებთ, მუშაობის პერიოდში, რა თქმა უნდა, სამართა დარღვევები ვლინდება, როგორ გარემოს დაბინძურების კუთხით, მათ შორის ვალის გამშვე პუნქტზე ჩვენს ჰქონდა ეს შემთხვევა, იქ უკვე ჩვენთან უფრო მძიმე სიტუაცია იყო, საწვავი დაღვარა ერთ-ერთმა მძღოლმა, შესაბამის სანქციები გატარდა, რა თქმა უნდა, მაგრამ სიხშირეს ვერ გამოვყოფთ, როგორც ფიზიკური პირები, ანუ ახდენენ დანაგვიანებას, ასევე იურიდიული პირები. თანაბარი სიხშირით შეიძლება ვისაუბროთ. Тех-тех.
და ზოგადად თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეცვალა სანქციების უფრო ესე ვთქვათ ამოქმედებამ? ცვლის ეს რეალურად რაიმე ეს უკეთესობისკენ? სანქციები საკმაოდ მაღალი ანარჩენებს მართვის კოდექსით გათვალისწინებული, თუმცა ამაზე ეფექტურს ჩემეზეთ ვერაფერს აღარ შეცვლის, აქ უკვე ცნობიერების ამაღლებაზე უკვე ყველაფერ დამოკიდებული. ამაზე მეტ ეფექტს, რაც დღესდღეობით არის, ამაზე მეც აღარ შეცვლის. Мне შეიძლება მეც დავუმატებ, შეიძლება აქ ამ ნარჩენების მართვის კოდექსით საკმაოდ ძალიან ბევრი საკითხი დეტალურად სოფლების მაქვს ლაპარაკი არის გაწერილი, როგორ უნდა მოხდეს. იქ სერიოზული პრობლემა არის, აი ფოთოლთან დაკავშირებით. სერიოზული პრობლემა ის, როდესაც საქონელი გადაადგილდება მასთან დაკავშირებით. აი ამ ყველაფრის ორგანიზებას საკმაოდ დრო უნდა, რომ ჩვენ წარმოვიდგინეთ, რომ ქალაქში ვერ უზრუნველყოფთ მოქალაქის მიერ მის მიერ თუნდაც იგივე სიგარეტის დარჩენილის თავის ნაგვის უბნაში მოთავსებას, მზესუმზირის გადაყრას ქუჩაში და ეხლა სოფელში აი ამ ცნობიერებასთან მისვლა, რომ საქონელთაზეც მას დიოს და მის ფუნას და მის ყველაფერს უნდა მოუფთხდეს, რომ არ დაიყაროს და გზა არ დააბინძურონ, ეს საკმაოდ დიდი შრომა და დიდი მუშაობა აი ამ შრომის ესე ვთქვათ მდგომარეობის და ამ სურათის შესაცვლელად საკმაოდ ეძლევა მუნიციპალიტეტს. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ უნდა წარადგინოთ ერთ წელიწადში უკვე ხუთწლიანი გეგმა, უფრო კონკრეტულად რას გულისხმობს ეს გეგმა და რითი დაიწყო ამაზე მუშაობა. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობამ მოდით ვნახოთ თაკო ფეიქრიშვილის მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ზოია შარიქაძეს რამდენიმე დღეში ნაგვის გადასახადისთვის ქვითარი მიუვა. მან ოჯახის წევრთა რაოდენობის შესაბამისად ერთ სულ მოსახლეზე 50 თეთრი უნდა გადაიხადოს. რაც ისეთი დასაწვავი იყო, წვავდით, ქაღალდები იყო, რა იყო, ბოთლები და ისეთი მიწა და რაღაცა იქ ეყრიდი დღელეში. ახლა შეშუფთავია ქუჩაშიც და კონგალი. აი ჯაბთელობა თუნდაც უნდა გადიხადო. ზოია შარიქაძის მსგავსად სოფელ გიორგი წმინდის მაცხოვრებელთა ნაწილისთვის დასუფთავების გადასახადის დაწესება მისაღებია. ადგილობრივთა ნაწილის აზრი კი განსხვავებულია. მიუხედავად იმისა, რომ სოფლებში ნაგვის გატანა პრობლემას აღარ წარმოადგენს, ისინი გადასახადს მაინც ზედმეტ ტვირთად მიიჩნევენ. მოსახურეო ახლა ყოველ კვირაში მოდიან და ასუფთავე მიაგზენ, რა აი როდესაც ეხლა პერსიო ჩვენ არ გვაქვს და სამსახური არ გვაქვს და ისინი გამოგეცათ. ამდენადაც კიდე ხალხს უნდა აწვეს. ჯერ შეიძლება უმუშავრობა ახალგაზრდები ადიან ჩადიან. საქმე არ არის, არაფერი არ არის. დადიან აკეთიკითა. სიდან არის ფული, სიდან გადავიხადოთ, აბა? არ არის მაინც და მაინც ძვირი, რომ ადამიანმა არ გადაიხადოს. სოფლებში დასუფთავების მომსახურების უზრუნველყოფა და მოსაკრებლის დაწესება მყარი ნარჩენების მართვის გეგმის ერთ-ერთი ნაწილია. საერთაშორისო დირექტივების შესაბამისად ეს გეგმა ახალციხის მუნიციპალიტეტს 2017 წლის დეკემბრამდე შემუშავებული და დამტკიცებული უნდა ჰქონდეს. ვალდებულების შესრულება თემა უკვე დაიწყო. სადაც იყო სოფლებში ნაგავსაყრელები, ამ გეგმის მიხედვით მუშაობდა ძირითადად ნაგავსაყრელები უკვე თითქმის აღებული არის და ნაგავი აღარ შემჩნევა აღარც მუნიციპალიტეტის არც სოფლებში. ახალციხის თემის სოფლებიდან ნარჩენების გამოტანას შეპესე ვალის კომუნალური გაერთიანება უზრუნველყოფს. მისი ინფორმაციით დასახლებათა უმრავლესობაში კონტეინერები განლაგებულია და მათ სპეციალური ტექნიკა კვირაში სამჯერ წლის. 46 სოფლიდან ამ დროისათვის კონტეინერების გარეშე 1000-მდე დასახლებაა დარჩენილი. ამ სოფლებში სადაც არ დგას კონტეინერები, ყავს მანქანები, რომლებიც კვირაში ორჯერ შედიან ჩამოვლით არის რა, ყველა როგორც ადრე ქალაქში დადიოდნენ, ისე ყველა სოფელში. და თითქმის ყველა კვირაში ორჯერ ყველა სოფელში შედის მანქანა. ყარინარჩენების მართვის გეგმის შემუშავებისთვის ახალციხის თემს დაახლოებით 1 წელი დარჩა. მანამდე კი გამგეობა ცდილობს ნაგვის პრობლემა ყველა დასახლებაში მოგვარდეს. ამისთვის მან 483000 ლარის ფარგლებში ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკიდან სესხი აიღო. თანხით 2 ნაგავმზიდისა და 200 ურნის შეძენა იგეგმება. ურნები იმ სოფლებში განთავსდება, სადაც კონტეინერები არ დგას. როგორც მოვისმინეთ, აბატნაგურამ 2017 წლისთვის თქვენ უკვე აღებული გაქვთ საკმაოდ დიდი სესხი. რას შეცვლის აი ამ აღებული თანხით რეალურად ამ წელიწადში მუნიციპალიტეტის გამგეობა თემში? ამ წელიწადში მუნიციპალიტეტის გამგეობა ფაქტობრივად ამ თანხით რადიკალურად შესაძაც გამოასწორეთ ეს სიტუაცია, მაგრამ მთლიანად უზრუნველყოფილი იყოს, რომ მოსახლეობას
თან არ ქონდეს მოსახლეობას რაიმე ისეთი, რომ აი უნდა არ დგას და ამის გამო ვერ მოახერხა მან ნაგვის პარკი არ ქონდა და ამის გამო მოუწია მას ამ ნაგვის გადაყრა. აი ეს უკვე ფაქტიურად ჩვენ ამ სესხით ერთი საშუალება გვექნება ორი სპეციალიზებული მანქანა, რომელიც მთლიანად ყველა სოფელს და ყველგან უფრო რეგულარულად მოემსახურებით, იმიტომ რომ 25 სოფელია და სულ ყავს სამი მანქანა, აქედან ერთი ყავს სპეცმანქანა და ორი დამხმარე ჩვეულებრივი ნაგომზიდებია, რომელსაც ჩამოვლით უწევთ მოსახლეობაში მისვლა. ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი და სწორედ ეს ორი მანქანა უკვე საშუალებას მოგცავს ჩვენ, შეიძლება ითქვას ყოველდღიურ რეჟიმში ყველა სოფელში უკვე მოემსახუროთ. ამასთან ერთად 200 ნაგვის უნაწყიდულობთ ამ სესხით, 100 ჩვენ ბიუჯეტში გვაქვს 2017 წლის ბიუჯეტში ჩასული და სწორედაც 300 უნდა უკვე ფაქტიურად მთლიანად უკვე შეიძლება ითქვას მოიცავს უკვე 300 უნდა უკვე გვაქვს. კი, უკვე გათვლილი გვაქვს ჩვენ წერტილებიც, აღებული გვაქვს და წყებული გვაქვს მუშაობა ყველა სპეციალური პროგრამის მიხედვით, სად უნდა განთავსდეს ეს უბნები, უკვე ინტერნეტში გვაქვს კოორდინატები არის განთავსებული და აი ამ კუთხით სწორედაც აი ადგილებზე იქნება განთავსებული, რომ სწორედ ზემდგომ ორგანოებსაც იმას, როდესაც ამ ზედამხედველობას უწევს, მათაც ექნება წვდომა, რომ ეს უნები განლაგდა, თუ არ განლაგდა და როგორ მდგომარეობა აქვს ამ ადგილას. შეიძლება ითქვას, რომ ამ სესხში თავისი და ისიც აქვს, რომ ეს სესხი არის შეღავათიანი, აქ ნაწილი კიდევ მეტია კიდევ იქ, რომელსაც უკვე გრანტის სახით მოგვეცა ჩვენ ამ სესხის გარდა და გარდა ამისა სრულად უზრუნველყოფდა ერთწლიან კიდევ საშეღავათო პერიოდი გვაქვს ამ სესხის გადახდის დაწყებისა, რაც მთლიანობაში ასეთი კარგი პირობები ჩვენ ვერ შევძლებთ იმდენად და რაც მთავარია, ეს იქნება სპეციალიზირებული მანქანები მწარმოებელი ქვეყნებისა, რომელსაც უფრო მეტი სამუშაო საათი აქვს მას და ბევრად უფრო კარგად მოახერხებთ ჩვენ აი ამ ხარისხის მაღალი დონის არის ესენი რა თქმა უნდა და რაც მთავარია, მოსახლეობა უკვე დაინახავს ამას ყველაფერს და თუ ამასობაში გარკვეული მუშაობაც არამარტო ჩვენ, არა სამთავრობოებმაც, ყველა მედია საშუალებებს და დიდი როლი ეკისრება ამ საკითხში ჩემი აზრით, რომელსაც ცნობიერებაზე მოქმედებს ჩვენ მოსახლეობის. ცნობიერების ამაღლება ეს კიდევ ცალკე პრობლემა. როგორც ვნახეთ, გამგეობამ ამ საკითხის მოწესრიგება დაიწყო უკვე იმით, რომ ნარჩენების მოსაკრებელი განსაზღვრა, თუმცა სოფელში სიუჟეტიდან ჩანს, რომ ამას მოსახლეობის ნაწილი სიხარულით არ შეხვდა. როგორც იურისტმა რომ აგვიხსნათ, რა სანქციები ზომები გატარდება იმ შემთხვევაში, თუ მოსახლეობა შეესდება, რომ თავი აარიდოს ამ მოსაკრებლის გადახდას? მოგახსენებთ, საქართველოს საგადასახადო კოდექსის შესაბამისად მოსაკრებლების შემოღების უფლება გააჩნიათ თვითმმართველ ორგანოებს. შესაბამისად ისინი ამტკიცებენ ამას თავიანთი გაწერილი გეგმის შესაბამისად და სანქციებსაც, კი ბატონო, რაოდენობას და სანქციებსაც თვითონ განსაზღვრავენ. ამ მოსაკრებელთან დაკავშირებით ჩვენ დეპარტამენტს არ აქვს არანაირი შეხება. კი, განსაზღვრასთან დაკავშირებით უბრალოდ ამ მოხდის სანქციებით, ბატონო, ჩვენ დეპარტამენტი არა, თვითმმართველი ორგანო მოხდნენ შესაბამისად. ეხლა რა მოხდება? ეხლა მოკლედ გეტყვით ტარიფიკაციას და მმართველობაში, რა ეხლა მოსახლეობის მოისმინე აზრი იქ. კენ მოიწოდეთ, დღეს ჩვენთვის საკრებულოს მიერ განსაზღვრული არის ერთ თვეში ერთ ადამიან ერთ სულზე 50 თეთრი. 4 სულიან ოჯახს არის გათვლილი მაქსიმუმი არის 2 ლარი, 4 სულზე მეტი 5 და 6 და მეტი თუ ცხოვრობს ისინი მეც აღარ ეხდიან, არა უმეტეს 2 ლარის. და 50 თეთრი მიდაბზე ეს თავისი თვითღირებულებასაც კი არ ყოფნის ეს გადასახადი. სუბსიდიის რაობას რომ არ ახდენდეს მუნიციპალიტეტი, ფაქტიურად შეუძლებელი იქნებოდა დასუსტება. სინამდვილეში ეს აი ამაზე დაბალი გადასახადი ალბათ არ შეიძლება, შეუძლებელია, მაგრამ ახლა გეტყვით აი ამას, როდესაც პირველ წელს 2014 წელს იმას ნუვიცით რომ არ იყო და ვალეში იყო გადასახადი და ძალიან მინიმალური იყო ეს შემოსავალი. 2015 და 16 წლები მე შემიძლია უკვე გვაქვს უკვე საკმაოდ წინსულა ამ გადასახადებთან დაკავშირებით, ამ უღებასთან დაკავშირებით,
საკმაოდ ჩვენმა სამსახურმა, კონების მართვის სამსახურმა და განყოფილება, რომელსაც ეწევალებოდა დასუფთავების კუთხით მუშაობა, ჩვენ დიდი შრომა ჩაატარა მუხტა მოსახლეობის მთლიანობაში აღრიცხვა მათზე ქვითრების გამოწერა და განსაკუთრებით კარგი შეიძლება ითქვას საკმაოდ დამოკმაყოფილებელი შედეგი გვაქვს ჩვენ ბევრ სოფელში ამოღების თვალსაზრისით, რომ გადახდები ახლა. ანუ ვფიქრობთ, რომ ეს სირთული არის? სირთული არის, იქნება მოსახლეობის ყოველთვის იქნება ადამიანები, რომლებიც უკმაყოფილო იქნება, მაგრამ აშკარა ზრდა გვაქვს ჩვენ, მაგალითად 2015 წელს ფიზიკური პირების და ფიზიკურ პირებზე მაქლაპარაკი. რომელსაც 12000 ლარი შემოგვივიდა გადასახადის სახით, ხოლო 2016 წელს უკვე 16000, ხო? ესე იგი ფაქტიურად ზრდა გვაქვს იურიდიულ პირებთან მიმართებაშიც, ასევე 123 კერძო იურიდიულ პირთან გვაქვს ჩვენ ხელშეკრულება გაფორმებული და წელს მათ მიერ შემონატანო 20000 ლარს მიაღწია ხომ წლიურს, ამბობს რა თქმა უნდა, და ამოღების პროცენტი გვაქვს 85% და მოსახლეობაში სადღაც 50-55%-ზე მიდიოდა. საერთოდ ყველა მოსახლე რო ჩვენ გადაიხადოს, სადღაც უნდა შემოგვიდეს ჩვენ 40-50000 ლარი მოსახლეურად, მოსახლეობისა და გარკვეულწილად 50%-ზე შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპზე შეიძლება ბოლომდე კმაყოფილები არ ვიყოთ, იმიტომ რომ როდესაც არ სრულდება გეგმა და შემოსვლამდე არ არის ისე როგორც საჭიროა. ჩვენი მიზანი არის რომ ყველა დაგეგმილი გადასახადი იქნეს ამოღებული და მობილიზებული ბიუჯეტში, მაგრამ ის რაც მოხდა ამ 1 წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ეს არის მოსახლეობის უკვე გათვითცნობიერების შედეგი. დიახ, და კიდევ ერთი მიდაკითხო და შემდგომ ხალხთან თამართან უნდა გადავიდე. ხუთწლიანი გეგმა უნდა დაწეროთ, რაც გულისხმობს ნარჩენების გამოტანას, სეპარირებულ შეგროვებას, ნაგომსის განთავსებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, ნუ რამდენად გეყოფათ თქვენი რესურსი იმისთვის, რომ ეს გეგმა მოამზადოთ თქვენ, ხუთწლიანი გეგმა, თუ ფიქრობთ, რომ შესაძლოა დაგჭირდეთ ექსპერტებთან ხელშეკრულების გაფორმება ამისთვის? ნარჩენების მართვის კოდექსი ითვალისწინებს დამოკიდებით ამ პროგრამის დაწერის დროს, დამოკიდებით განხილვებია, კანონში გათვლილია, საჯარო განხილვები უნდა ხდეს, ჩართული უნდა იყოს მესამე სექტორიც, ყველა ის დაინტერესებული პირი. ეს არ არის მარტო მუნიციპალიტეტმა, აი ამ გეგმის პირველი საწყისი დაიწყო, რაც ნიშნავს, რომ სპეცმანქანებით და ნაგვისურნებით, მაგრამ ეს არ არის, ეს არის პირველი ეტაპი და უკვე სეპარაცია და შემდეგში უკვე მეორე ეტაპი, რომელსაც ამ ხუთწლიანი გეგმის ფარგლებში უნდა განხორციელდეს. პირველი აუცილებელი ჩვენ უკვე ამ გეგმის ის ნაწილი გადავწყვიტეთ, რაც აუცილებელი იყო და თანამედროვე შემდეგში უკვე მოიწოდეთ შეხვედრები გვექნება ჩვენ ზედამხედველობის სამსახურთან, არიან სპეციალური არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც აი ამ ნარჩენების მართვის კუთხით საკმაოდ დიდი გამოცდილება დაუგროვდათ, უცხოეთ გამოცდილებას გავიზიარებთ კიდევ, იმიტომ რომ თქვენ ალბათ იცით, თუ გადახედეთ ამას, უნდა შეიქმნას რეგიონალური განსაკუთრებული და ეს იქნება გარდამა ნაგავსაყრელი, რომელიც შეიძლება სამი რამოდენიმე მუნიციპალიტეტი გაერთიანდეს და აი ამ ნაგავსაყრელზე მოხდეს. რომელსაც ბატნაგურამა ძალიან მნიშვნელოვანი რამ ახსენა, რაც გულისხმობს იმას, რომ მოსახლეობასთან უნდა მოხდეს შეხვედრების გამართვა და როცა მათ გარშემო გარკვეული ცვლილებები ინერგება, ამის შესახებ ადგილობრივები უნდა იყვნენ საქმის კურსში. ვინ უზრუნველყოფს ამას და რა წვლილს შეიტანს, ან რა კომპეტენცია აქვს ამ შემთხვევაში ზედამხედველობის სამსახურს? კი, როგორც ბატნაგურამა ჩამოყალიბა, ნარჩენების მართვის გეგმა უნდა შეიმუშაოს მუნიციპალიტეტებმა, თუმცა პარალელურად ნარჩენების მართვის კოდექსით ჩვენ სამინისტროს დაევალა რომ უნდა შეემუშავებინა ნარჩენების მართვის ეროვნული სტრატეგია და ასევე ნარჩენების მართვის ეროვნული გეგმა, რომელიც შემუშავებულია დღესდღეობით. 2016 წლის 1 აპრილით არის საქართველოს მთავრობის დადგენილებით დამტკიცებული, რომელიც სტრატეგია შემუშავებულია 15 წლიანი ვადით, რომელიც დეტალურად გაწერა ამ დადგენილებ სტრატეგიით, თუ რა ეტაპები და რა ნაბჯები უნდა იქნას გადადგმული სახელმწიფო უწყებების მხრიდან, რომ მივიღოთ ევროპული დონის სახელმწიფო ნარჩენების მართვის კუთხით და დანაგვიანების თავიდან აცილების კუთხით. რაც შეეხება აი ამ საზოგადოებისთვის, აი ამ ნაბიჯების ეპარქიის გაცნობას, ეს ვისი პრეროგატივაა?
ეს კონკრეტულად დავალებული არც თუ წებას არ აქვს, აქ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, პირდაპირ ნარჩენების მართვის კოდექსში არის ჩანაწერი ესეთი სახით გაკეთებული, რომ მუნიციპალიტეტები, როდესაც შეიმუშავებენ ნარჩენების მართვის გეგმას, უნდა იყოს ჩართული ამაში, როგორც ჩვენი სამინისტრო, ასევე ну батоно гурамба ки саубра, მაგრამ ის უნდა გამეორდე არასამთავრობო ორგანიზაციები, კერძო სექტორი და ასე ვთქვათ, ერთობლივად უნდა მოხდეს იმ ყველა ნიუანსის გათვლა, რომ მივიღოთ მაქსიმალური შედეგი. ამ როლზე რას გეტყვით აი ამ პროცესის მიმდინარეობაში? ჩვენი სამართველოს როლი ძირითადად მაკონტროლებული ფუნქციით შემოიფარგლება, თუმცა დეპარტამენტს თავად აქვს თავისი სპეციალური ნარჩენების მართვის გაყოფილება, რომელიც უფრო მეტად არის ჩართული ამ ნარჩენების მართვის კუთხით და სავარაუდოდ თვითონ დეპარტამენტი მოავლეს თბილისიდან წარმომადგენელს ამ ნარჩენების მართვის გეგმასთან დაკავშირებით. ეს მინდა მოგახსოვთ. ბატონო გურამ, როგორ ფიქრობთ, ძალიან მოკლედ რომ შეგვიჯამოთ მთლიანობაში, რა არის ის მთავარი სირთულე და მთავარი გამოწვევა ამ პროცესში ახლა მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ აი 2017 წლის იანვრიდან საკმაოდ მნიშვნელოვანი ათვლა იწყება გამგეობისთვის, იმიტომ რომ უნდა დაიწეროს გეგმა, აგერ ცვლილებები განხორციელდა და მოსაკრებელი და აი რა როგორ ფიქრობთ, რა არის მთავარი სირთულე ამ შემთხვევაში და მთავარი გამოწვევა თქვენთვის? შევაჯამოთ და შემდგომ თამართანაც და დავასრულოთ. ჩვენთვის მთავარი გამოწვევა არის მუნიციპალიტეტში არ იყოს დანგვიანებული. ჩვენი მთავარი გადაწყვეტილება ამ კუთხით და აი ჩვენი ყოველდღიური შრომა იქით არის მიმართული, რომ მუნიციპალიტეტის გვენებარე ტერიტორია იყოს დასუფთავებული. და აი ამას ვთვლი, რომ ჩვენ ამ ორ წლის განმავლობაში, ორ წელიწად ნახევარში მოვაღწიეთ შემდეგ თქვა ამაყად, რომ ეს ნაწილი მიღწეულია. ეხლა უკვე მიდის დახარისხების პრობლემა, ხარისხიან მომსახურებაზე, რომ კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ, არა მარტო სეპარირებულს ჯერ ვერ მოახერხებთ. ეხლა სანამ ჩვენ ნამდვილად არ ვთვისებთ ამას, მე ხა მიდის ხარისხიან მომსახურებაზე უკვე ზრუნვა, რომ სწორედაც აი ჩვენი მთავარი გამოწვევა არის, რომ მოსახლეობა შევთავაზოთ ხარისხიანი მომსახურება, რომ მოსახლეობა კმაყოფილი დარჩეს და თვითონვე იყოს, თვითონ კერვეულობდეს ჩვენ რომ გადასახადია, თვითონვე იყოს დაინტერესებული, რომ მას როგორც შუქის ფული აქვს გადასახადებული, როგორც დენის ფული აქვს გადასახადებული, როგორც გაზის, როგორც წყლის, ასე არ უნდა გადაიხადოს ეს, იმიტომ რომ თვითონ თავისი გარემო იყოს დასუფთავებული. ყოველთვის ჩვენ კი მივალთ სამსახურია დაუსუფთავებს და ეს უვალება, მაგრამ ისინი უნდა შეეცადონ თავიანთი გარემო გაიუმჯობესონ და მის გარემოში დაბინძურებულ გარემოში არ მოუწიოთ ქვეყნა. აი ამაზე ეს არის ყველაზე დიდი ჩვენი ალბათ გამოწვევაც, ესეც რომ ყველა მოსახლეს ჩვენ მივახციოთ ეს, რომ მათ თავიანთ გარემოზე თვითონ იზრუნონ და პირიქით ისინი ქონდეს ჩვენთან, რომ დაგვიმატეთ, ანუ აგვის უნდა დაგვიმატეთ, მანქანა უფრო ხშირად მოვიდეს. სიუჟეტი ის ერთი ქალბატონისმა ჯანმრთელობა თუ გინდა გადასახადის უნდა გადავიხადოთ, რომ ძალიან კარგი შეფასება მოსახლეობაში ამბობენ. აი ეს უკვე ჩანსა, სწორედაც აი ამ მე არ ვამბობ, ეს ალბათ შერჩევითი არ იყო, იყოს ისარ უკვე გარკვეულ წილად ეს იყო ყოველ პირველი შემხვედრი ნახეთ ალბათ თქვენ, რომელმაც აი ეს უმისად ეს ნიურო უკვე გარკვეული გამარჯვება ამ კუთხით არის დაწყებული და ამას უნდა კიდევ უფრო მეტი და მეტი და თანამშრომლობა რომ ეს ამაკოთ რომ შეგვიჯამოთ ზოგადად სახელმწიფომ რა კონკრეტული ნაბიჯები გადადგა იმისთვის, რომ ნარჩენების მართვის სისტემაში ჩვენი პოლიტიკა ევროპულთან იყოს უფრო მეტად შესაბამისობაში და უნდა დავასრულოთ გადაცემა. დიახ, მოგახსენებთ, ძალიან კარგია რომ ესე ვისწრაფით ევროპულ სახელმწიფოს დავებს გავსოთ ნარჩენებისგან, ნარჩენების დაბინძურებისგან თავის აცილების კუთხით, მაგრამ ეს ერთბაშად შეუძლებელია რომ მოხდეს. თუმცა სახელმწიფო პირველი ნაბიჯი მაშინ გადადგა, როდესაც ნარჩენების მართვის კოდექსი პარლამენტმა დაამტკიცა და შევიდა ძალაში. მიუხედავად ამისა, ამ კოდექსმა ერთბაშად, რა თქმა უნდა, ვერ დააწესა ის ვალდებულებები, რაც თითოეულ სამინისტროს, მუნიციპალიტეტებს და ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურებს ავალებთ, თუმცა ეტაპობრივად ხდება ამ ყოფის ძალაში შესვლა და მინდა გითხრათ, რომ ამაში ჩართული არა მხოლოდ როგორც გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო და მუნიციპალიტეტები, ჩართულია კი შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, ფინანსების
ფინანსთა სამინისტრო და ასე შემდეგ. კონკრეტულად რომ დაგისახელოთ მათი ვალდებულებებიც არ გვეყოფა. რა თქმა უნდა, ეს ერთი ასე მინდა დავამატო, რომ მხოლოდ მუნიციპალიტეტები არ არიან ვალდებულები შეიმუშაონ ნარჩენების მართვის გეგმა. ნარჩენების მართვის გეგმა ასევე უნდა შეიმუშაონ კომპანიებმა და ასევე გარკვეულად კერძო პირებმა, რომელსაც ანუ აკონკრეტებს ნარჩენების მართვის კოდექსი. ესეც ერთ-ერთი ნაბიჯია იმისათვის, რომ დავემსგავსოთ ევროპულ ქვეყანას და უმთავრესი, რაც მე პირადად მიმაჩნია უფრო მეტად მნიშვნელოვნად, მართალია ცოტა დრო უნდა ამ ყველაფერს, დღესდღეობით ვართ ნარჩენების შეგროვების ერთ ბურუნკერიან სისტემაზე, თუმცა 2019 წლიდან უკვე ნარჩენების მართვის კოდექსი წარმოქმნის ვალდებულებას, რომ უკვე ნარჩენების შეგროვება დაიწყოს, სეპარირება მოხდეს ნარჩენების და სხვადასხვა ტიპის ნარჩენები მოთავსდეს სხვადასხვა ბუნკერებში და მოხდეს შესაბამისად მისი ასეთი სახით გატანა. ასევე ნაგავსაყრელებთან დაკავშირებით ხდება მყარ ნარჩენების კომპანიას გადაეცას ნაგავსაყრელები, რომლებსაც რიგი ვალდებულებები განისაზღვრეს, რათა უფრო მეტად მოწესრიგებული იყოს ამ კუთხით გარემო და წეხან იყო კიდე საუბარი, უნდა შეიქმნას რეგიონული ნაგავსაყრელები, რათა უფრო ნაკლები ტერიტორია იყოს, თუნდაც აი ამ ნაგავსაყრელების მეშვეობით. მოწესრიგებული ნაგავსაყრელებითაც კი არ უნდა ის იქნება, კი გადამზიდი მანქანები, რის მეშვეობითაც არის რეგიონული ნაგავსაყრელები იქნება. ერთის პირასიუჟეტში იყო საუბარი იმაზე, რომ საბოლოოდ ქვეყანაში უნდა აშენდეს ნარჩენის გადამამუშავებელი ქარხანა. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. როგორც მოვისმინეთ, გარკვეული ნაბიჯები არის ნამდვილად გადადგმული ნარჩენების მართვის სისტემაში სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა აღებული ვალდებულებებიც საკმაოდ დიდია და ჩვენი ქვეყანა, როგორც თამარი ხსნის, მისწრაფის იმისკენ, რომ ქართული პოლიტიკა ახლოს იყოს ევროპულ პოლიტიკასთან. ამ თვალსაზრისით მე შეგახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე გურა მელიქიძე და გარემოსათვისის ზედამხედველობის დეპარტამენტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს იურისტი თამარ ლომიძე. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვისმინეთ და გმადლობთ, რომ ვიყურეთ. Thank you.